მოგესალმებით ყველა, თქვენ ხართ გორზემის არხზე და დღევანდელ ვიდეოში უნდა გადავიღოთ Minecraft Build Battle Challenge-ები. სანამ ვიდეოზე გადავალთ, დაალაიქეთ, გამოწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარზმები. 900 გამომწერამდე ცოტა მაღლია, აუცილებლად გამომიწერეთ და 1000 გამომწერზე რო ავალთ, დაიდება უმაგრესი ვიდეოები. ეხლა კიდე დავიწყეთ. დავიწყეთ და რაც უნდა ავაშენოთ, რა არის ნეტავ? Treehouse ხის სახლი ძალიან კაი არის, ეს იყოს უეჭველი ნეტავ ეს იყოს ძმა. პორტალი ძალიან კაი არის, Treehouse-ი, აქ Rustic Plaza, მაგრამ Treehouse-ი ჯობია და Treehouse-ია. აბა რა, დავიწყეთ ეხლა, ავიღოთ ჩვენი საჭირო ინვენტორი, ხეები ავიღოთ და დავიწყოთ აშენება. ესე ავუყვეთ აქეთ ამ მხარეს, რომ სიმეტრიული იყოს და რაღაც ფესვებისავით გამოჩნდეს ძირს და იმედია ცოტა რაღაც დავამსგავსებთ მაინც, რომ გავიმარჯვოთ და ეს მაინც მოვიგოთ ეს ბათლი. მხარეს ამოვიყვანოთ ცოტა ესე, რადგან ოდნავ დიდი გავხადოთ, რომ სახლი კარგად დაეტიოს, თორე ეხლა ეს ეგონება რომ რაღაცა ბუჩქზე გვაქვს სახლი აშენებული, რაც ძალიან ცუდია. იქ მხარეს ესე გამოვუყვეთ, 4 წუთი დაგვრჩა უკვე, მაგრამ არაფერი არის, ეხლა მჭირდება ფიცრის ბლოკები და აგერ აქ არის იატაკი, რომ კარგად ავაშენოთ და უფრო რომ გავადიდოთ ჩვენი სახლი. კარები გვჭირდება და მოდი პირველივე ეს კარები იყოს და ეხლა დაგვჭირდება ჩვენ შუშები, რადგან გავალამაზოთ ჩვენი სახლი უფრო და უფრო ლამაზი რო გახდეს, შუშები არის უფრო სწორედ საჭირო. ამასობაში გავუკეთოთ ფოთლები ჩვენს ხეს, თორე ტიტველი არის ძალიან და უშნო არის და გავალამაზოთ ამ ფოთლებით, იმიტომ რომ უფრო იერს მისცემს და უფრო ვიდს მისცემს რა, აი ხო ხვდებით მე რა. და შემიფასეთ ეს ხე, ეს აშენებული ხე კომენტარებში დაწერეთ, ხე დაუწერეთ გვერდზე და 10-დან რამდენ ქულას დაუწერთ. ვაიმე ერთი წუთი დაგვრჩათ, რომ ვაფშე შეიძლება ვერ მოვასწროთ, დროს ესე კიბები გავუკეთოთ, უფრო ლამაზი რო გახდეს და უფრო ლოგიკური რო იყოს თუ როგორ ავდივართ. ერთი წუთი დაგვრჩა ვაიმე. და ეგა მგონი მზადაა. აი ესეთი ხე გამოგვივიდა, ესეთი ხის სახლი გამოგვივიდა და მგონი კარგი არის რა, რა ვიცი, შეაფასეთ კომენტარებში. და დავიწყეთ შეფასებები. პირველი არის Fast Sonic-ი, კარგი არის ეს, მაინც კარგი არის. და მოდი დავუწეროთ ამას ოკეი. ნორმალური არის რა. კარგიც არის და ნორმალურიც. შემდეგი ვინ იქნება ნეტავ? შემდეგი არის ქოზო თუ ცოზო. და რავი, ესეც კაი არის რა, მაგრამ ძალიან პატარა ხე არის და რაღაცნაირია. მაინც ამასაც ოკეი დავუწეროთ. შემდეგი, ოპა, ო, ეს ძალიან მაგარია იმენა. შეხედეთ, ძალიან კარგად არის, ბევრი იწვალა იტყობა ამ ვიღაცამ. ეკუთვნის ეს ნაისი რო დავუწერეთ და ძალიან მაგარი არის. და ეს ჩემი არის. ნახე, ჩემი მერე მაინც დახვეწილი არის რა, მაგრამ იმისი ჯობია, მგონი ის მოიგებს. ლეგენდრის დაწერა არ შემიძლია, ეხლა ხან ვცადე და ვერ დავწერე და ნახოთ. მე მოვიგე ბიჭო, ვაიმე. რანაირად ძმა. ჩვენი შემდეგი თემა რა იქნება, პორტალი, პორტალი მინდა ძალიან, იმიტომ რომ მაგრა გასწორეს და მგონი პორტალია? ხო, პორტალი, იეს, პორტალი. და არა, არა, არ გვინდა. მაშრუმები არ გვინდა, არა, არა. და მაშრუმების სოკო უნდა ავაშენოთ ჩემი, მაგრამ მაინც ადვილი იქნება. დავიწყოთ, მოდი ამ კანისფრებით ავაშენოთ, თუ ყვითელი არის, რავი, რაღაც არის, ავუშენოთ სოკოს ფეხი, ანუ ღერო თუ რაღაცა რაც აქვს რა. ცოტა კანისფერი ავარჩიე, იმიტომ რომ ძირითადად ხო ეგეთი არის სოკოების ღეროები. ესე ავიყვანოთ ზემოთ, თორე პატარა გამოგვივიდა და არ გვაწყობს და ეხლა მჭირდება წითელი და თეთრი. წითელი ავიღოთ და ეხლა white ჩავწეროთ და აი ეს თეთრი გვაწყობს. ეხლა ცოტა წონასწორობა დავიცვათ და ამ წითლებში შევურიოთ თეთრები, ოღონდ ზუსტად არ ვიცი სად დავდო, მოდი ამას თეთრს აქ დავდებ ჯერჯერობით და მგონი ცუდი იდეაა? არა, მოდი გავტეხოთ. ან დავდოთ ისევე, ჯობია. 3 წუთი დაგვრჩა დროზე. გადმოვდოთ ეხლა ეს. და აი გადათვლა გვიწევს თუ სად დავდოთ თეთრები. აგერ რაღაც ფორმა მივეცით და ორი წუთი დაგვრჩა. მგონი კაი ფორმა აქვს, რა ვიცი რა. აქ ასე გავუკეთოთ, აქ ვითომ ფოთოლი აქ მობმული, რომ უფრო ლამაზი იყოს. აი ესეთი გამოიყურება საბოლოო ჯამში, რავი სოკოს კიდევს რა და რავი რა, შევაფასოთ ეხა, გავიგოთ პასუხები. დავაი პირველი, რავი ნორმალული არის რა, პროსტა სახლები აქვს მგონი შიგნით? მგონი კი სახლები აქვს შიგნით. ეტყობა იმ ტიპმა გააკეთა რომელმაც ის ხე ააშენა და შიგნით სახლები რო იყო. ოპა, ეს ჩემი არის და მაგარია რა, აი მე მაინც პრო ვარ რა. შეაფასეთ ხალხო ეს კომენტარებში დაწერეთ ამას რამდენი 10-დან რამდენ ქულას დაუწერთ. მგონი კაი არის ეს ჩემი. აბა fast Sonic-ის ამისიც კაი არის რა. თან კარგად აქვს ყველაფერი. მოდი დავუწეროთ ამას nice. კაი არის ძალიან. და ამასაც თითქმის Fast Sonic-ის ნაირად აქვს, მაგრამ ამას ძალიან ბევრი აქვს ნაწვანები და ბევრი არ უხდება რა. და ოკეი, ჩემი აზრით საკმარისი არის ამისთვის. ჩემი იყო მგონი ყველაზე მაგარი აქ. და გამარჯვებული ქოზო არის. რავი, დიდად არ ეკუთვნოდა როგორც მე წინაზე, მაგრამ დავიკიდოთ. შევედით ჩვენს შემდეგ Build Battle Challenge-ში. აბა რა შეიძლება იყოს ჩვენი შემდეგი თემა? Lighthouse-ი, Black Net-ი, Leaf-ი, Winter-ი და მგონი მოდი იყოს Winter-ი, ჯობია. ყველაფერი ჯობია. ფერმას კაი იქნება, მაგრამ Winter-ი ჯობია. დავიწყეთ. ესეთი გამოგვივიდა ჩვენი ზამთარი, ახალი წელს დაუკავშირე, ესეთი თოვლის ბაბუა, რომელსაც სახლი არ აქვს და გვერდით ნაძვის ხე. და შევაფასოთ, მოკლედ, დავიწყოთ შეფასებები. და პირველი ეს არის მატეი ვიღაც და ამას მართლა ზამთარი, იმას რა ჭირს მა? ანუ ეს პროსტა რაღაც ცივილიზაციისია, იყოს კარგი, არაფერია. შემდეგი, აი ეს ჩემი არის უკვე, ნახე, ჩემი მაინც პრობა რა, მაინც ჯობია რა ყველას. ხო მართალია? ამა ესეც ჩემი ფასეთ კომენტარებში აუცილებლად. ეხა Fast Sonic-ი ეს მაგრებს აშენებს ხოლმე, მაგრამ ეს რაღაც ბანძობა აშენა. და კაი, მაინც დავუწეროთ ოკ რა. ოკეი, დავუწეროთ მაინც, ცოდო არ ეხა რა, ხო ხვდებით. შემდეგი ვინ არის? კოზო თუ ცოზო თუ ქოზო ყავა რაღაცა. ამასაც ოკეი დავუწეროთ ეხლა, გული არ დავწყვეტოთ. და მოიგო ქოზომ? ის ბანძობით როგორ მოიგო ბიჭო?